2018 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდა ფიზიკაში, გამოცდა ნომერი 1. აირჩიეთ, რომელია ნახატზე მოყვანილი ფიგურის გამოსახულების ორიენტაცია აბ-ტყელ სარკეშიო გვიკითხებიან. მოდით ახლა ჩვენ გამოსახულების აგება დაგჭირდებათ, ამიტომ შევეცადოთ, რომ ეს ნახატზე შეძლების დაგვარად გადავიხაზოთ. ესე იგი, ავიღოთ ასე ბრტყელი სარკე. ასეთი ბრტყელი სარკე გვაქვს და დავხატოთ ახლა ეს ნახატზე, როგორი ნახატი გვექნება. ასე ბატონო, ასე. შემდეგ რა გვაქვს? აქეთ მოდის ეს, ესე ხო? რაც რაღაცა ვერ ვხატავთ კარგად. შემდეგ ასე წამოვიდა. აქამდე ჩამოვიდა. აქ ასე გვაქვს. შემდეგ აქეთ გადმოვა და ასე ადის. აი ესეთი რაღაცა ნახაზი გვაქვს, ფიგურა. კარგით, ახლა მოდით ასე მოვიქცეთ ახლა ჩვენ. აი ამ წერტილს დავარქვათ, მოდით A, ეს იყოს A წერტილი. აი ეს იყოს B წერტილი. აი ეს წერტილი იყოს C დავუშვათ, ეს იყოს D, ეს იყოს E წერტილი. კიდე დაგჭირდება ხო წერტილები, მოდი არ დავიზაროთ. F იყოს ეს. ეს იყოს J. კაი. ახლა A წერტილის გამოსახულება რა იქნება ამ სარკეში? A წერტილის სიმეტრიულ წერტილში გადავა, ხო, ამის წარმოსახვითი გამოსახულება შესაბამისად. A წერტილიდან სარკემდე მანძილი არის 1 2 3 4 5 ერთეული და აქედაც 5 ერთეულით უნდა გადმოვიდეთ სიმეტრიულ წერტილ რო ვიპოვოთ, ხო? 1 2 3 4 5. აი აქ მოვა A წერტილი. ასე, მოდი დავყოთ A', პირობითად. B წერტილი 3-ით არის დაშორებული, შესაბამისად ესეც გადმოვა 3-ით. აქ იქნება B', B'. C წერტილს შევხედოთ, C წერტილი დაშორებული 2 4 6-ით. შესაბამისად აქედაც უნდა გადმოვიდეთ 6-ით, 2 4 6-ით, აი აქ მოვა, ხო? აქ მოვა. აქ იქნება C', D არის დაშორებული, D მოვა აი აქ. D წერტილი მოვა აქ, ეს იქნება D'. A', E', E გადავა E'-ში, ეს გადავა 2 4 6, 2 4 6 არ შეგვეშალოს. აქ იქნება E'. G გადავა 2 4 5, 2 4, აი აქ მოვა G. ეს იქნება G' და F-საც წავა, ესე იგი, F წავა 2 4 6, 2 4, აი აქ მოვა G'. ეხლა A არის B-სთან შეერთებული, შესაბამისად A' B-სთან შევაერთოთ, ასე შევაერთოთ. შემდეგ B არის შეერთებული C-სთან, შევაერთოთ. ასე. შემდეგ C არის D-ში, D-ში გადადის, ესე იგი C' გადავა D'-ში. შემდეგ D მიდის E-ში, ესე იგი D' წავა E-ში, ასე. აი ამ წერტილის გამოსახულებას დაგვჭირდება, ეს დაახლოებით სად იქნება, ესე იგი დაახლოებით იქნება აი ასე. შემდეგ A და F არის, აქ G არ გვინდა, აქ გვინდა F, ხო, F'. F', A და F-იც შეერთებულია, ესეც შევაერთოთ ასე. ასე ბატონო ჩემო და აი ესეთი გამოსახულება მივიღეთ. ეხლა რომელი იქნება ამ პასუხებიდან ამის შესაბამისი გამოსახულება? თუ დავაკვირდებით, ეს გამოსახულება წარმოადგენს შესაბამება A-ს, შესაბამისად პასუხი იქნება A.